ქვეცნობიერი იღებს არა სიტყვებს, არამედ იმას, რისიც ნამდვილად გწამს. ქვეცნობიერი არ რეაგირებს მხოლოდ სიტყვებზე. ის არ იღებს უბრალოდ მტკიცებებს, სურვილებს ან წარმოთქმულ ფრაზებს. ქვეცნობიერი იღებს მხოლოდ იმას, რაშიც თქვენ ნამდვილად დარწმუნებული ხართ და რისიც გულით გწამთ. შეიძლება ბევრჯერ გაიმეოროთ პოზიტიური სიტყვები, მაგრამ თუ შიგნით ეჭვი გაქვთ, ქვეცნობიერი მიიღებს არა სიტყვებს, არამედ ეჭვს. ქვეცნობიერისთვის მთავარი არის დომინირებადი იდეა. ის აზრი და ის შეხედულება, რომელიც ყველაზე ხშირად ბრუნდება თქვენს გონებაში და რომელსაც ყველაზე ძლიერი გრძნობა ახლავს. სწორედ ეს იდეა ხდება პროგრამა, რომელიც შემდეგ იწყებს თქვენი ცხოვრების ფორმირებას. თუ დომინირებს შიში, ქვეცნობიერი ქმნის შიშის შესაბამის გამოცდილებას. თუ დომინირებს რწმენა, ჩნდება შესაძლებლობა. თუ დომინირებს სიმშვიდე, ცხოვრება იწყებს დალაგებას. თუ დომინირებს საკუთარ თავში დარწმუნება, იზრდება წარმატების შანსი. ამიტომ მხოლოდ სიტყვების გამეორება არ არის საკმარისი. მნიშვნელოვანია, რომ სიტყვებს თან ახლდეს რწმენა და გრძნობა. აფირმაცია მუშაობს მხოლოდ მაშინ, როცა მასთან ახლავს შინაგანი თანხმობა. როცა ფიქრობ და გრძნობ ერთსა და იმავეს, ქვეცნობიერი ამას იღებს როგორც ბრძანებას. ქვეცნობიერი არ კამათობს, ის არ ამოწმებს, მართალია თუ არა. ის უბრალოდ იღებს დომინირებად აზრს და იწყებს მის განხორციელებას. ამიტომ, აუცილებელია კონტროლო, რომელი იდეა არის შენში ყველაზე ძლიერი. რა არის ის, რასაც ხშირად ფიქრობ, რა არის ის, რისიც გჯერა, რა არის ის, რასაც შინაგანად ელოდები, სწორედ ეს ხდება შენი რეალობის საფუძველი. შეავსე გონება ისეთი აზრებით, რომლებიც გინდა, რომ რეალობად იქცეს. შექმენი შინაგანად ის რწმენა, რომელიც გინდა, რომ გარეთ გამოჩნდეს და როცა დომინირებადი იდეა შეიცვლება, ცხოვრებაც დაიწყებს შეცვლას.